ჩემი გარემოცვა მაძლევს იმის საშუალებას, რომ თქვა, ქალს ყველაფერი შეუძლია. ქალთა საკითხებზე და მათ უფლებებზე მუშაობა ვერიკო ბიძაძესთვის ერთ-ერთი ძირითადი მიმართულებაა მის კარიერულ ცხოვრებაში. თითქმის 14 წლის მანძილზე ის შიდა ქართლის რეგიონში მცხოვრები ქალების საჭიროებებს ეცნობა და შეძლების დაგვარად მათ დახმარებას ცდილობს. 2003 წლიდან ამ მიმართულებით სამეცნიერო მუშაობასაც შეუდგა. სწორედ ამ წელს გამოსცა ცნობარი სახელწოდებით ქალთა არასამთავრობო ორგანიზაციების შიდა ქართლში. გენდერის თემაზე პირველი ტრენინგი რეგიონში სწორედ მან ჩაატარა. 2000 წლიდან ჩართული ვარ გენდერულ თანასწორობაზე და ქალთა საკითხებზე. 2000 წელს ეუთოს დემოკრატიული ინსტიტუტისა და ადამიანის უფლებათა დაცვის ბიუროს ეგრით ჩატარდა ლიდერ ქალთა ტრენინგი საქართველოში ქალთა არასამთავრობო ქსელის გაძლიერებაზე და გენდერულ თანასწორობასთან დაკავშირებით და აი ამ პროექტის ფარგლებში ჩამოყალიბდი როგორც ტრენერი გენდერულ საკითხებში და იქიდან მოყოლებული ვატარებ ტრენინგებს გენდერულ საკითხებზე, ქალთა უფლებებზე, ტრაფიკინგზე, ოჯახბრძალადობაზე და ასე შემდეგ. ვერიკო ბიძაძე ამჟამად გორის მუნიციპალიტეტის გამგეობის ქონების მართვის სამსახურში მუშაობს, თუმცა გენდერის თემაზე მუშაობა მისთვის ისევ პრიორიტეტულ მიმართულებად რჩება. ის კოალიცია ქალთა პოლიტიკური ჩართულობისათვის წევრია და ცდილობს თავის მხრივ ქალთა გააქტიურებისთვის ხელშეწყობა კვლავ გააგრძელოს. ქალთა კოალიციაში გაწევრიანება ეს არის კიდევ ერთი შესაძლებლობა ურთიერთობა გქონდეს საქმიან ქალებთან. კიდევ ერთი შესაძლებლობა, რაც შეიძლება მეტი სამაგალითო ადამიანის გვერდით აღმოჩნდე. 2003 წელს ვიყავი სხვადასხვა ერთ-ერთი დიდი კოალიციის საქართველოს ქალთა არასამთავრობო ორგანიზაციათა კოალიციის წევრი, სადაც 80-მდე ქალი ვიყავით გაერთიანებული. ძალიან მიხარია, რომ შეიქმნა ეს ახალი კოალიცია ქალთა საინფორმაციო ცენტრის მიერ, სადაც საშუალება გვეძლება რაიონებს საშუალება ეძლევათ მაქსიმალურად იყვნენ ჩართულები აი ამ ქალთა პოლიტიკური ჩართულობის ამაღლების მიმართულებით. ვერიკო ბიძაძე ორი შვილის დედაა. განხორციელებული საქმიანობები და შედეგად დედის ცნობადობა გვანცა და ვაჟა გრძელიშვილებისათვის მუდამ სასიხარულო და საამაყოა. ყველაფერს რაც ნასწავლი მაქვს, ყველაფერი ვისწავლე დედისგან. დედა სადღაც რომ მივდივარ ხოლმე ეს გვანცა გრძელიშვილი არ ამბობენ ხოლმე, ამბობენ ეს არის ვერიკო ბიძაძის შვილი და ძალიან მიამაყება, იმიტომ რომ ყველა იცნობს დედას, ქალაქში მართლა ყველა იცნობს დედას. დედა პირველია, როგორც ვიცი, ამ 15 წლის განმავლობაში, ვინც გენდერზე ჩაატარა, პირველმა ჩაატარა მთელ შიდა ქართლში გენდერზე ტრენინგები და წლების განმავლობაში ამ საქმით არის დაკავებული. თუნდაც მაგითი ძალიან ბევრი რამე ვისწავლე, მეც ხშირად ვარ ჩართული სულ მონაწილეობის ტრენინგებში. ვერიკო ბიძაძის მიერ ტრენინგების პროფესიონალურ დონეზე ჩატარებას ხაზგასმით გამოყოფენ მისი ყოფილი თანამშრომლებიც. ის 6 წლის მანძილზე გორის გენდერული თანასწორობის რესურს ცენტრში მუშაობდა, რა დროსაც მისი უშუალო ჩარევითა და შუამავლობით არაერთ ძალადობის მსხვერპლ ქალს გაეწია სათანადო დახმარება. იმდენად საინტერესო იყო ამ ადამიანთან 6 წლის მანძილზე ურთიერთობა, როგორც თანამშრომელი, როგორც მეგობარი, როგორც ძალიან კარგი გამოცდილების მქონე ადამიანი, რომელსაც შეუძლია ძალიან ბევრი და კარგი რჩევა მოგცეს ცხოვრებაში. ჩვენ დღესაც ვაგრძელებთ მეგობრობას და ვცდილობთ ეს ურთიერთობები არ გაწყდეს როგორც პროფესიონალური თვალსაზრისით, ასევე პირადი ურთიერთობების თვალსაზრისით. ვერიკო ბიძაძის განსაკუთრებულ როლს მისი მეგობრები არამხოლოდ ადამიანებთან ურთიერთობის მხრივ გამოარჩევენ, არამედ როგორც საზოგადოებრივ პროცესებში მისი ჩართულობისა და აქტიურობის კუთხით. მე და ვერიკო ვართ ბავშვობის მეგობრები. ჩვენ ოჯახებით მეგობრობდით, არაჩვეულებრივი დიდებულ ოჯახშია დაბადებული, გაზრდილი. თვითონაც არის უაღრესად კეთილშობილი, ზრდილი, განათლებული, ინტელექტით დაჯილდოვებული, კომუნიკაბელური და ყველა თვისება გააჩნია, რაც უნდა გააჩნდეს. როგორც როგორც საჯარო მოხელეს, როგორც ადამიანს, როგორც ქალბატონს. წლების მანძილზე იცით, რომ გენდერულ პრობლემებზე მუშაობდა და საკმაოდ ნიჭიერი და განათლებული გოგოა. ვერიკო როგორ იყო აქტიური, დაისახავდა მიზანს, შეასრულებდა თავის ამოცანას, ისე უბრალოდ მარტივად, რომ შენ არც დაგღლიდა და ყველა გამოსავალს ყოველთვის პოულობდა. ძალიან
კეთილშობილურ გამოსავალს, ძალიან საქმიან გამოსავალს და ამავე დროს ადამიანის დახმარების აღმოსაჩენ გამოსავალს. სწორედ მის საშუალებით აღმოჩნდა, რომ რა შესანიშნავი ახალგაზრდები ყავდა. ზოგიერთ მათგანს გაუკაფა გზა დაბეჭდა, მათ შორის გააცნო საზოგადოებრიობას. შემდგომში არაერთი ღონისძიების მონაწილე და უშუალოდ დამხმარე ყოფილა ჩემი. ნამდვილად მოღვაწე ქალი, რასაც მე მოღვაწე ქალი. იმიტომ რომ არ არსებობს რაღაც ქალაქის ცხოვრებაში რაღაც მნიშვნელოვანი რაღაცა მოხდეს და იქ ქალბატონი ვერ იყო, არ იყოს იმ საქმეში გარეული და თაოსანი თუ არა აქტიური წევრი არ იყოს. ამიტომ ძალიან მიხარია რომ აი საზოგადოება უნდა გაიგოს, იმიტომ რომ ახლა რომ მოდიან მომავალი ახალი თაობა, მომავალი დედები, მომავალი საზოგადოება მოღვაწეები, რომ დაინახონ ვიზე უნდა ქონდეთ ორიენტირი, ვის უნდა მიბაძოთ, ხო? სოკოლა სჭირდება მithumedes აი იმ გოგონებს, რომელიც დღეს ხვალ ქალობაში შედგებიან ფილს და ვის გამო დაიღონ მაგალითად და მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი ასეთი ქალბატონია ერიკო ბიძაძე. ვერიკო ბიძაძის მოღვაწეობის შესახებ სხვა გამოჩენილ ქართულ ქალებთან ერთად ვრცელი სტატია დაიბეჭდა 2008 წელს გამოცემულ წიგნში სახელწოდებით ჩვენ საქართველოს ქალები, სადაც პროფესიულ მიღწევებთან ერთად ვერიკო ბიძაძის სხვადასხვა მიმართულების შესაძლებლობებია გამოკვეთილი. მათ შორის ტურისტულ კლუბში მუშაობის პერიოდი, რა დროსაც მან ორი საკმაოდ მაღალი მწვერვალი დალაშქრა. მიღებული ცოდნისა და გამოცდილების შედეგად ის პარალელებს ცხოვრებისეული სიზნელეების გადალახვას ანავლებს და მიაჩნია, რომ ქალის როგორც დედის როლი განუზომველია როგორც საზოგადოებრივ ცხოვრებაში, ისე მომავალი თაობის სწორი მიმართულებით განვითარებაში.